დაეხმარეთ ხუებს, რათა საკუთარ თავს დაეხმაროთ. ეს სიტყვები ეკუთვნის ადამიანს, რომელმაც თავისი მოღვაწეობით მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი ევროპაში კოოპერაციული მოძრაობის განვითარებას, რამაც ასევე მნიშვნელოვნად გაუმჯობესა წვრილი ფერმერებისა და მეწარმეების ეკონომიკური მდგომარეობა. მან კარგად იცოდა შიმშილიც და გაჭირვებას და როდესაც ამის საშუალება მიეცა საზოგადოებას სიღარიბის პრობლემის მოგვარების უნიკალური მექანიზმი შესთავაზა. ეს არის ფრიდრიხ ვილჰელმ რაიფაიზენის დიდი ბიზნესი რადიო პალიტისა და პალიტატივის ეთერში. მე ვარ გიორგი კალანდაძე, გამარჯობა. სამშობლოსათვის მას თავი არ გაუწირავს, თუმცა ამის მიუხედავად მისი სახელობის მოედნებსა და ქუჩებს შედარებით შეხვდებით ავსტრიის სხვადასხვა დასახლებულ ცენტრებში. მეტიც, ფუნქციონირებს მისი სახელობის მუზეუმის და რაც თავარია მისი სახელი ასოცირდება ორგანიზაციასთან, რომელიც იმისთვის შეიქმნა, რათა ხალხს დახმარებოდა. ფრიდრიხ ვილჰელმ რაიფაიზენი 1818 წლის 30 მარტს პრუსიის პროვინცია ვესტფალიის ქალაქ ჰამეში დაიბადა. მამამისი გოლტრიპ რაიფაიზენი 1817-1820 წლებში ბურგომისტრი იყო და მეუღლესთან ამალიასთან ერთად ცირე ფერმერულ მეურნეობასაც ფლობდა. რაიფაიზენების ოჯახში 9 ბავშვი იზრდებოდა, მათგან ფრიდრიხი მე7 შვილი იყო. გოტფრიდ რაიფაიზენის მაღალი პოსტის მიუხედავად მისი ოჯახის წევრები საკმაოდ ღარიბად ცხოვრობდნენ. თუმცა მძიმე სოციალური მდგომარეობით მხოლოდ რაიფაიზენები არ გამოირჩეოდნენ. ასე ცხოვრობდნენ ყველანი მის სამეზობლოში. ფერმერებს განვითარებისთვის ფინანსები ესაჭიროებოდათ, რაც არ ჰქონდათ. დახმარების ხელს მათ არც მთავრობა უწვდიდა. ფინანსების მიღების ერთადერთი გზა მევახშეებთან მიდიოდა. ისინი კი ფულს უზარმაზარი პროცენტის სარგებლით იძლეოდნენ. ბავშვობისას პატარა ფრიდრიხზე უდიდესი გავლენა მოახდინა ნათლიამ, მღვდელმა გიორგ ვილჰელმ ზიპელმა, რომელიც ბიჭუნას დაწყებითი განათლებით იყო დაკავებული. მას არაერთხელ უთქვამს თავისი ნათლულისთვის, თუ როგორ ეხმარებოდა გაჭირვებულებს 1817 წლის შიმშილობის დროს. პატარა ფრიდრიხისთვის ნათლია ნამდვილი გმირი იყო, მისი ცხოვრების გზა კი სამაგალითო. როდესაც ფრიდრიხ რაიფაიზენს 17 წელი შეუსრულდა, მან პრუსიის არმიაში დაიწყო მსახური. მან 7 წელი იმსახურა სხვადასხვა ქალაქებში. იქნებოდა ეს ზაინი, კობლენცი, კელნი, სანამ 1842 წელს ძიმედ არ დაავადდა და სამხედრო სამსახურის დატოვება იძულებით არ მოუწია. სამხედრო სამსახურიდან დემობილიზებული ფრიდრიხ რაიფაიზენი ქალაქ კობლენცში, ქალაქის ადმინისტრაციაში დასაქმდა. ის ბეჯითი და შრომისმოყვარე თანამშრომელი გამოდგა. ამდენად მალე 1845 წელს ქალაქ ვაიბერბუშის ბურგომისტრად დანიშნეს. სამი წლის თავზე ფრიდრიხ რაიფაიზენი ქალაქ ფლამერსფელდის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გახდა. ამავე პერიოდში ფრიდრიხი დაქორწინდა. მისი რჩეული გახდა მეზობელ ქალაქში მცხოვრები ფარმაცევტის ქალიშვილი ემილი შტორკი. ფრიდრიხ რაიფაიზენის კარიერული წინსვლა ევროპაში მიმდინარე რევოლუციურ ცვლილებებს დაემთხვა. პოლიტიკურ გარდატეხას თავსდებდა მძიმე სოციალური ფონი, რომელიც გამოწვეული იყო კლიმატური პირობებითაც. მაგალითად, 1846-1847 წლებში პრუსიის ბევრ პროვინციაში გვალვა მოუსავლიანობა გამოიწვია, რამაც უამრავი მცირე მეურნეობა გაკოტრების წინაშე დააყენა. ფერმერული დაწყვილ ხელოსნური მეურნეობების განვითარებისთვის ეგრეთ წოდებული გრძელი ფული, გრძელვადიანი ინვესტიციები და კრედიტები იყო აუცილებელი, რომლის გამცემიც არავინ იყო. გერმანიის მხარეთა ადმინისტრაციას ამ კატეგორიის მოქალაქეთა პრობლემები ნაკლებად აინტერესებდა. კერძო ბანკები კერძო ფერმერებსა და ხელოსნებზე კრედიტებს იშვიათად გასცემდნენ. ამასთან ფულის დაბრუნების მაღალი რისკიანობის გამო კრედიტების პროცენტები კაბალური იყო. ფერმერებს ორი არჩევანი ჰქონდათ: ან ადგილობრივი მევახშისგან ესესხათ ფული, რომლის პროცენტი ძალიან დიდი იყო, ან ქალაქში უნდა ჩასულიყვნენ და დაფინანსება იქ ეშოვნათ. თუმცა ორივე გზა მისთვის მომგებიანი არ იყო. ფრიდრიხ რაიფაიზენს კარგად ახსოვდა საკუთარი ნახევრად მშიერი ბავშვობა, თანაც მისი იდეალი ნათლია იყო, რომელიც ღარიბებს ეხმარებოდა. ამდენად, როდესაც ტიპიური გერმანული ქალაქის ხელმძღვანელი გახდა, მან გადაწყვიტა შეექმნა ისეთი ორგანიზაცია, რომელიც ფერმერებსა და წვრილ ხელოსნებს დაეხმარებოდა. რაიფაიზენის ერთ-ერთ მთავარ წესს წარმოადგენდა ის, რომ ამხანაგობა, რომელმაც ერთობლივი პასუხისმგებლობის ქვეშ ფული მიიღო, მხოლოდ მიზნობრივად უნდა დახარჯულიყო. მაგალითად, ასეთი თანხით არ უნდა დაფინანსდეს ქორწილები, ტანსაცმელი და ასე შემდეგ. საკრედიტო ამხანაგობამ უნდა აკონტროლოს თანხის ხარჯვის მიზნობრიობა. ფრიდრიხმა თავდაპირველად ურთიერთდახმარების საზოგადოება ჩამოაყალიბა, რომელიც არსებობდა შემოწირულობებითა და ქველმოქმედებით. მათ შორის იყო ის მწირი შემოსავალიც, რომელიც თავად ფრიდრიხს გააჩნდა.
1846 წელს ჩამოყალიბდა პურისა და ხორბლის თვითმიწოდების საზოგადოება. იგივე პურის საზოგადოება, როგორც ამას ხშირად ეძახდნენ. ორგანიზაციის თანამშრომლები ადგილობრივი ფერმერებისგან ფქვილს ყიდულობდნენ, მისგან პურსაცხობდნენ და ღარიბ მოქალაქეებს ურიგებდნენ. მალე ახალგაზრდა ბურგომისტრი დაფიქრდა იმაზე, რომ დახმარების მიმღებ პირებს თავად მიეღოთ აქტიური მონაწილეობა ურთიერთდახმარების საორგანიზაციო საქმეში და არ ყოფილიყვნენ დამოკიდებული მხოლოდ გულუხვი მეცენატების შემოწირულობაზე. აღნიშნულმა იდეამ პირველი კოოპერატივის ჩამოყალიბებას შეუწყო ხელი. 1854 წელს ქალაქ ჰედერსდორფში დაფუძნდა, სადაც ფრიდრიხ რაიფაიზენს 1852-1865 წლებში ბურგომისტრის პოსტი ეკავა. აღნიშნულმა ორგანიზაციამ გაერთიანა ფერმერები, რომელთაც განვითარება და საკუთარი წარმოებული პროდუქციის უკეთესი პირობებით გაყიდვა სურდათ. კოოპერატივის თითოეულ წევრს შეეძლო მიეღო მცირეოდენი ფინანსური დახმარება ორგანიზაციის სალაროდან, რომელიც მონაწილეთა შენატანებიდან ფორმირდებოდა. საქველმოქმედო საზოგადოება, ასე ერქვა კოოპერატივს, შეიცავდა საბანკო დაწესებულების თითქმის ყველა ნიშანს და ის მომავალში რაიფაიზენის ჯგუფის წინაპირობა გახდა, რომლის წარმომადგენლობებიც დღეს მსოფლიოს თითქმის ყველა წერტილში არსებობს. მსგავსი ორგანიზაციები იქმნებოდა პატარა ქალაქებსა და დაბებში. ერთ-ერთი ცენტრალური მიმართულება ასეთი კოოპერატივებისა იყო ბანკებთან პარტნიორული ურთიერთობის დამყარება. შედეგად ბანკები გრძელვადიან სესხებს ასეთ ამხანაგობებს გაცილებით მარტივად აძლევდნენ ვიდრე ცალკეულ ფერმერებს. კრედიტის მიღების შემდეგ ორგანიზაციის გამგეობა მათ მცირე ულფებით ორგანიზაციის წევრებს აძლევდა. გარეშე პირები, რომლებიც უშუალოდ აღნიშნული კოოპერატივის წევრები არ იყვნენ, კრედიტს ვერ იღებდნენ, რადგან ფული მხოლოდ კოოპერატივის წევრებზე ნაწილდებოდა. ამასთან აღსანიშნავია, რომ კოოპერატივის წევრები ერთი ტერიტორიული ერთეულის ფარგლებში ცხოვრობდნენ. ამდენად ორგანიზაცია და მისი საქმიანობა მოიცავდა ერთ სოფელს, დაბას ან პატარა ქალაქს. კოოპერატივის წევრები პირადად იცნობდნენ ერთმანეთს. ყველას კარგად მოეხსენებოდა, თუ რა საჭიროებისთვის გაიცემოდა კრედიტები. მეპაიეები და ორგანიზაციის გამგეობა კარგად იყვნენ ინფორმირებულნი, თუ რა ხდებოდა კოოპერატივში შემავალ თითოეულ მეურნეობაში. ამასთან ფული ტყუილ უბრალოდ რომ არ დახარჯულიყო, მისი განთავსება ნებადართული იყო მხოლოდ წარმოების განვითარებისთვის. 1863 წელს ფრიდრიხ რაიფაიზენს დიდი უბედურება ეწვია. მისი მეუღლე ემილი და ორი შვილი ტიფი დაიღუპნენ და ისიც მთლიანად სამუშაოზე გადაერთო. სენმა ხელი ფრიდრიხსაც დარია, მაგრამ ის გამოჯამრთელდა, თუმცა ავადმყოფობამ, რომელიც მაშინ მოურჩევლად მიიჩნეოდა, რაიფაიზენის ჯამრთელობას საგრძნობლად შეარღია. თანაც იმდენად, რომ მას სახელმწიფო სამსახურის დატოვება მოუწია. ეს მოხდა 1865 წელს, როდესაც ფრიდრიხ რაიფაიზენი მხოლოდ 47 წლის იყო. რეკლამის შემდეგ ჩვენ განვაგრძოთ საუბარს ფრიდრიხ რაიფაიზენის შესახებ, რომელიც მხედველობის დაკარგვის შემდეგაც კი აქტიურ საზოგადოებრივ საქმიანობას განაგრძობდა. კოოპერატივებში არსებობდა მეპაიების სოლიდარული პასუხისმგებლობა სესხების დაბრუნების საკითხში. აღნიშნული გარემოება კოოპერატივების მონაწილეებს ავალდებულებდა ეთანასწორლად ერთმანეთთან და ერთმანეთს დახმარებოდნენ. ყოველივე ეს საშუალებას იძლეოდა მსხვილი ბანკების ინტერესი ამხანაგობების საქმიანობის მიმართ გაეზარდათ. კოოპერატივების მთავარ კაპიტალს წარმოადგენდა მეპაიეების შენატანები და საბანკო კრედიტები. ამხანაგობის წევრთა სიღარიბიდან გამომდინარე შენატანები ძალიან მცირე იყო. თანდათანობით ზოგიერთმა კოოპერატივმა საერთოდ გააუქმა შენატანის სისტემა და უპაიო საფუძველზე გადავიდნენ. სესხი, რომელსაც ისინი ბანკისგან იღებდნენ, იფარებოდა მოგებიდან და თანდათანობით კოოპერატივებს საკუთარი სახსრები, კაპიტალი გაუჩნდათ. წლების მანძილზე მათ ჩამოუყალიბდათ სათადარიგო კაპიტალი, რომელსაც ისინი იყენებდნენ ორგანიზაციის ვალდებულებების უზრუნველსაყოფად და იხარჯებოდა შემთხვევით წარმოშობილი დანაკარგების დასაფარად. გარდა ამისა, კოოპერატივებს ასევე შეეძლოთ ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის საბანკო სერვისებიც კი აღმოეჩინათ. ისინი ინახავდნენ ანაბრებს და მათგან მცირეოდენ შემოსავალს იღებდნენ. თანდათანობით ხალხი დარწმუნდა, რომ კოოპერატივები სანდო ორგანიზაციები იყვნენ. შედეგად მათ მეტ ფულს ანდობდნენ. ამასთან კოოპერატივის ბანკში ფულის პროცენტის მიღების მიზნით მიბარებას შეეძლოთ არა მხოლოდ ამხანაგობის წევრებს, არამედ ყველა მსურველს. დაეხმარეს სხვას, რათა საკუთარ თავს დაეხმარო. ასეთი იყო ორგანიზაციების საქმიანობის მთავარი არსი.
მიხედავთ იმისა, რომ ფრიდრიხ რაიფაიზენმა მხედველობა დაკარგა, ეს გარემოება მის შრომისუნარიანობაზე არ აისახა. მას პირად მდივნობას ქალიშვილი ამალია უწევდა. მეტიც, მას შემდეგ, რაც სახელმწიფო სამსახურს თავი დაანება და ბურგომისტრის პოსტი დატოვა, ის მთელი ძალისხმევი დაკავდა ფერმერების ურთიერთდახმარების იდეის პროპაგანდით. თავის არჩენად რაიფაიზენს მხოლოდ მცირეოდენი პენსია ჰქონდა, რომელიც მასსა და ამალიას ძლივს ყოფნიდათ. ამიტომ ფრიდრიხმა ტიპოგრაფია გახსნა, რომელიც დღესაც ფუნქციონირებს. ფრიდრიხ რაიფაიზენი ამხანაგობის გამგეობაში მუშაობას საპატიოდ მიიჩნევდა, ამდენად იქ მუშაობისთვის გასამრჯელოს არ იღებდა. ის აქტიურად მონაწილეობდა ორგანიზაციის ხარჯების შემცირების საქმეში, რათა გამოთავისუფლებული ფული ისევ ორგანიზაციის წევრი ფერმერების დასახმარებლად წასულიყო. მას შემდეგ, რაც კოოპერატივის მოდელი პრაქტიკაში წარმატებით დაინერგა, 1872 წელს რაიფაიზენმა მორიგი ცვლილების დანერგვა გადაწყვიტა. ფინანსური რისკების შემცირების მიზნით მან გააერთიანა ურთიერთდახმარების სხვადასხვა საზოგადოებები რეგიონალურ კორპორაციულ საკრედიტო კავშირში. იმავე წელს ქალაქ ნოივიდში მან პირველი სასოფლო ბანკი დააარსა. 1877 წელს რაიფაიზენის საკრედიტო ორგანიზაციას შტაბ-ბინა გაუჩნდა. იმისათვის, რომ საკრედიტო ორგანიზაციებს ესარგებლად სასოფლო სამეურნეო წარმოებისთვის საჭირო ნედლეულისა და მასალების ერთობლივი შესყიდვების უპირატესობით 1891 წელს ფრიდრიხ რაიფაიზენმა სპეციალური სავაჭრო საზოგადოება ჩამოაყალიბა. რაიფაიზენის საკრედიტო ორგანიზაციის სიმბოლოდ აღებული იქნა ერთმანეთზე გადაჯვარედინებული ცხენის თავი. ეს ნიშანი ძველი ტრადიციის შესაბამისად სახურავების ფრონტონებზე მაგრდებოდა. ნობილი კოოპერატორის ცხოვრებისეული ფილოსოფიის მთავარ პოსტულას წარმოადგენდა ურთიერთკავშირის სიღარიბესა და დამოკიდებულებას შორის. სიღარიბე რომ დავამარცხოთ პირველ რიგში, დამოკიდებულება უნდა დავამარცხოთ, ამბობდა ის. მისი შეფასებით, ამაში ადამიანს ეხმარება სპეციალური ფორმულა: თვით დახმარება, თვით მართველობა, თვით პასუხისმგებლობა. როგორც ფრიდრიხ რაიფაიზენი ამბობდა, მათი პრაქტიკაში გამოყენებით ჩვენ შევძლებთ გავხდეთ დამოუკიდებლები საქველმოქმედო შემოწირულობებისაგან, პოლიტიკური კონიუნქტურისაგან და საკრედიტო რისკებისაგან. სიცოცხლის ბოლო წლებში ფრიდრიხ რაიფაიზენი სახლიდან თითქმის არ გამოდიოდა. ამის მიუხედავად კოოპერატიული მოძრაობის იდეოლოგი ბევრს და ნაყოფიერად მუშაობდა. ის კონსულტაციებს აძლევდა ფერმერებს, რომელთაც სურვილი ჰქონდათ დაეარსებინათ კოოპერაციული კავშირები. გარდა ამისა, აქტიურ მიმოწერას ახორციელებდა ბანკებსა და სახელმწიფო უწყებებთან კოოპერაციის საკითხების თაობაზე. მისი ქალიშვილი ამალია მამასთან ბოლომდე დარჩა, რომელსაც მისი თანამოაზრეები პატივისცემის ნიშნად მამა რაიფაიზენს უწოდებდნენ. სხვათაშორის, 1877 წელს დაქვრივებული ფრიდრიხ რაიფაიზენი ხელმეორედ დაქორწინდა. მისი რჩეული გახდა მასავით ქვრივი მარია პანზეროტი, რომელთანაც კოოპერაციული მოძრაობის ფუძემდებელს შვილი არ ყოლია. მარიამ მეუღლეზე 12 წლით მეტი იცხოვრა. სიცოცხლეში ფრიდრიხ რაიფაიზენი უაღრესად მორწმუნე ადამიანი გახდათ. როგორც მან აღნიშნა, მის საზოგადოებრივ მოღვაწეობას საფუძვლად მისი რწმენა ჰქონდა. რაიფაიზენის მიერ დაწყებული საქმე მისი გარდაცვალების შემდეგაც წარმატებით გაგრძელდა. სისტემა განვითარდა, გაფართოვდა 20 საუკუნეშიც. ჩამოყალიბდა ჯგუფი რაიფაიზენი, რომლის სათაო დაწესებულებებსაც ავსტრიის რაიფაიზენ ბანკი წარმოადგენს. 1980-იანი წლებიდან აღნიშნულმა ბანკმა ფილიალები გახსნა ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებშიც. ჟურნალ ფორბსის მონაცემებით, რაიფაიზენ ბანკი მსოფლიოს უდიდეს 2000 კორპორაციას შორის 1061 ადგილს იკავებს. მისი საბანკო კაპიტალიზაცია 4.3 მილიარდი დოლარია. თელი მსოფლიოს მასშტაბით აღნიშნულ ბანკზე დღეს 51.965 ადამიანი საქმიანობს. შარშან კორპორაციის წლიურმა ბრუნვამ 50 მილიარდ დოლარზე მეტი შეადგინა. რაც შეეხება უშუალოდ კორპორაციულ მოძრაობას, რაიფაიზენის ორგანიზაცია გერმანიის ეკონომიკის ერთ-ერთი უმსხვილესი დამსაქმებელია. განსაკუთრებით ეს ეხება აგროსექტორს, სადღეისოდ გერმანიის სასოფლო სამეურნეო კოოპერატივებში 200.000 ადამიანზე მეტია დასაქმებული. ფრიდრიხ რაიფაიზენი 1898 წელს ქალაქ ჰედერსდორფში 79 წლის ასაკში გარდაიცვალა. იმ დროისათვის მის მიერ დაარსებული საბანკო ქსელი გერმანიაში 425, ავსტრიაში კი 120 ერთეულს მოიცავდა. დღეს ორივე ქვეყანაში მისი სახელობის ქუჩები არსებობს. გარდა ამისა, დღესაც მსოფლიოს მასშტაბით ასობით 1000 საბანკო დაწესებულება იმავე პრინციპებით საქმიანობს, რომლებიც თავის დროზე ფრიდრიხ რაიფაიზენმა შეიმუშავა. ეს იყო დიდი ბიზნესი რადიო პარლიტასა და პარლიტატივისა. დროებით.